Ruisis numere meore საჯარო სკოლის გეოგრაფიის მასწავლებელი ნესტა ნოკროპირიძე. ჩემი ხელმძღვანელი არის ქალბატონი ნონა იოსელიანი. დასაწყისშივე მინდა მოგახსენოთ, რომ ჩვენი სკოლა ამ ახალი მესამე თაობის ეროვნული გეგმის დანერგვის პროცესში არაჩართული სკოლის სტატუსითა. ამის მიუხედავად ჩვენ გავიარეთ საგნობრივი ტრენინგი კომპლექსური დავალების შექმნაზე და მე ქალბატონ ნონასთან მიღებული ცოდნა გამომადგა სწორედ ამ დავალების შესრულების დროს. სკოლაში არ მოსულა მზა კომპლექსური ბარათის ნიმუშები და მე ის თვითონ შექმენი ტრენინგი მიღებული ცოდნის და გამოცდილების საფუძველზე. კომპლექსური დავალება კი შევარჩიეთ მეცხრე კლასის სახელმძღვანელოდან. როგორც ვიცით, მესამე თაობის ეროვნული სასწავლო გეგმა არის გრძელვადიან მიზნებზე ორიენტირებული სასწავლო გეგმა, რომელიც უნდა მოიცავდეს სწავლების ხუთ პრინციპს. მოკლედ მოგახსენებთ: სწავლასწავლება ხელს უნდა უწყობდეს მოსწავლეთა შინაგანი ძალების გააქტიურებას, სწავლასწავლება ხელს უნდა უწყობდეს ცოდნის ეტაპობრივად კონსტრუირებას წინარე ცოდნაზე დაფუძნებით, სწავლასწავლება ხელს უნდა უწყობდეს ცოდნათა ურთიერთ დაკავშირებას, სწავლასწავლება უნდა უზრუნველყოფდეს სწავლების სტრატეგიების დაუფლებას, სწავლასწავლება უნდა მოიცავდეს ცოდნის სამივე კატეგორიას: დეკლარაციულს, რა ვიცი, პროცედურულს, როგორ გავაკეთო, როგორ შევასრულო და პირობისეულს, როდის ან რატომ გამოვიყენო ეს ცოდნა. მესამე თაობის ეროვნულ სასწავლო გეგმის განხორციელების შუალედური და ამასთანავე გვირგვინი სწორედ რომ კომპლექსური დავალებაა. ეს არის შემოქმედებითი პროდუქტი, რომელსაც ქმნის მოსწავლე და მისი საშუალებით საკუთარ ცოდნას ადასტურებს საგნობრივ საკითხთან მიმართებით. კომპლექსური დავალება ხელს უწყობს მოსწავლეებში მაღალი საზრუნო უნარების განვითარებას. წარმოგიდგენთ ზოგად მონახაზს. თემა არის საქართველო ბუნებრივი და საზოგადოებრივი სისტემები, ქვეცნება ქვეყნის განვითარების დონე, მდგრადი განვითარების მიზნები, ქვესაკითხი ტურისტული რეკრეაციული რესურსები და საკითხი, რომელზეც ვემუშავეთ, იყო იუნესკოს სიაში წარსადგენი ობიექტები. დავალება განახორციელე მეცხრე კლასში. კლასში არის 11 მოსწავლე, არის ერთი კლასი, არ არის პარალელური კლასები, არ არის მოსწავლე. უმეტესობა კლასის მოსწავლეებისა გამოირჩევა აქტიურობით და სწავლისადმი მოტივაციით. გაგაცნობთ სამიზნე ცნებებს. ორი სამიზნე ცნება გვქონდა: მოსახლეობა და მეურნეობა და მდგრადი განვითარება. სამიზნე ცნებასთან დაკავშირებული მკვიდრი წარმოდგენები მაქვს წარმოდგენილი. მოსახლეობის და მეურნეობაში სამი მკვიდრი წარმოდგენა იყო: ბუნებრივი გარემო გავლენას ახდენს მოსახლეობასა და მეურნეობაზე და სხვა ქვეყანაში მეურნეობის ესა თუ ის დარგი არის წამყვანი, რაც შრომის გეოგრაფიულ დანაწილებას განაპირობებს. მოსახლეობის და მეურნეობის სტრუქტურა, განაწილება და განლაგება ცვალებადია დროსა და სივრცეში და მესამე სახელმწიფო გავლენას ახდენს ქვეყანაში მიმდინარე სოციალურ-ეკონომიკურ პროცესებზე, რაც მის განვითარების დონეზე აისახება. მეორე სამიზნე ცნება არის მდგრადი განვითარება. ლოკალურ ქმედებებს შეიძლება გლობალური შედეგები მოყვეს და მეორე მდგრადი განვითარების მიზნების გარემოს დაცვითი და მიზნების შესრულება აუცილებელია მომავალი თაობების კეთილ დღეობისათვის. გაგაცნობთ კომპლექსური დავალების პირობას. წარმოიდგინე, რომ როგორც საქართველოს წარმომადგენელი მონაწილეობ იუნესკოს მსოფლიო კულტურული და ბუნების მემკვიდრეობის სიის განახლებაში. შენი მიზანია საქართველოდან შეარჩიო ორი ობიექტი, რომელთაგან ერთს იუნესკოს მსოფლიო მემკვიდრეობის სიაში, ხოლო მეორეს არამატერიალურ კულტურულ მემკვიდრეობის სიაში შეიტან და წარმოადგენ პოსტერის სახით. პოსტერში ხაზგასმით წარმოაჩინეს უკვე შეფასების კრიტერიუმები და აქვე მინდა მოგახსენოთ, რომ როგორც უკვე აღნიშნეს, ჩვენ სახელმძღვანელოს კომპლექსური დავალება შევასრულეთ, სადაც შეფასების კრიტერიუმებს მკვიდრი წარმოდგენები არ ქონდა მითითებული. ეს შევამჩნიე მე თვითონ, გავიაზრე და შეფასების კრიტერიუმებს სამიზნე ცნებები, მკვიდრი წარმოდგენები, სამიზნე ცნების მკვიდრი წარმოდგენები თავად შევუსაბამე. პოსტერში ხაზგასმით უნდა წარმოაჩინონ მოსწავლეებმა გეოგრაფიული გარემოს მნიშვნელობა მატერიალურ და არამატერიალურ კულტურული მემკვიდრეობის ძეგლის ჩამოყალიბებაში, მოსახლეობა და მეურნეობის მკვიდრი წარმოდგენა ერთი, მოსახლეობის როლი მსოფლიო მემკვიდრეობის სიაში და არამატერიალური კულტურული მემკვიდრეობის წარმომადგენლობით სიებში შესატანი ობიექტების შენარჩუნება დაცვის საქმეში, მოსახლეობა და მეურნეობა მკვიდრი წარმოდგენა სამი, მდგრადი განვითარების პრინციპების და ეროვნული თვითმყოფადობის მნიშვნელობა მატერიალურ და არამატერიალურ კულტურული ძეგლების გადარჩენის თვალსაზრისით, მდგრადი განვითარება მკვიდრი წარმოდგენა ერთი და მატერიალური და არამატერიალური კულტურული ძეგლების მნიშვნელობა ქვეყნის განვითარების პროცესში, მდგრადი განვითარება მკვიდრი წარმოდგენა ორი.
გავეცნოთ სამუშაო პროცესს, რაც ასე მნიშვნელოვანია კომპლექსური დავალების შესრულებაში. კომპლექსური დავალებაზე მუშაობა ორ ეტაპად განვახორციელეთ. პირველ ეტაპზე განსაზღვრეთ დავალების ფორმა. ეს მოხდა შემდეგნაირად: მოსწავლეებს გავაცანი დავალების პირობა და პროდუქტის სახე, რომელიც უნდა შეექმნათ, ანუ პოსტერის შესახებ მითითებული ლინკით, რომელიც აქ ჩანს, პოსტერის შექმნის ინსტრუქცია და გავაცანი და თვალსაჩინოებისათვის მიმუშავოთ, ვაჩვენე გარემოს დაცვითი პოსტერი, თან ასევე მივეცი საშუალება, როგორ არჩევანის საშუალება, თუ როგორ შეექმნათ ელექტრონულად თუ ხელით. ეს არის პოსტერის ნიმუში, რომელიც მოსწავლეებს შევთავაზე პოსტერის ნიმუშად. ეხლა ეს უკვე არის კომპლექსური დავალების მეორე ეტაპი, რომელზეც უკვე ჩვენ განვახორციელეთ ნაბიჯებით. პირველი ნაბიჯი ეს იყო პირველი კრიტერიუმის განხორციელება, რომელიც საცხედავთ თქვენადე. მოვისმინე, გავიგე და მოვისმინე, რა იცოდნენ მოსწავლეებმა იუნესკოს შესახებ, მოვისმინე მათი აზრები, კითხვის სტრატეგიით დავამუშავეთ ტექსტი და T-დიაგრამით ინფორმაცია დავახარისხეთ. ამის შემდეგ ნახეთ სიუჟეტი პირველი არხისა საქართველოს დაცული ტერიტორიები იუნესკოს ნომინაციაზე. გავაანალიზეთ და დახარისხებული ინფორმაციით ბუნებრივი კრიტერიუმებს გავუსვით ხაზი. შემდეგ სტატისტიკური მასალის დამუშავება მოვახდინეთ და მოვახდინეთ მონაცემთა ინტერპრეტაცია. მითითებული კითხვებით სამიზნე ცოდნის შემოწმება მოვახდინე. ესენი არის ზუსტად მუშაობის ამსახველი, ის რა ქვია, უკაცრავად, ფოტოები დავახარისხეთ, როგორც გითხარით, T-დიაგრამით ინფორმაცია. შემდეგ ეს არის სტატისტიკური მასალის გაცნობა და დამუშავების მონაცემთა ინტერპრეტაციის ამსახველი ფოტოები. შემდეგ ერთი წუთით არავის გაცნობა. ნაბიჯი 2, ეს არის უკვე მოსახლეობის როლზე იმსჯელეს მოსახლე, ისა უკაცრავად მოსწავლეებმა მსოფლიო მემკვიდრეობის წარმომადგენლობით სიაში შესატანი ობიექტების და შენარჩუნება დაცვაში სოფელ ჯაჟაშის მაგალითზე. აქ ვიდეოფილმი ნახეთ, რომელიც არის აქ მითითებული და აქ ვიდეოფილმში დაყენებული პრობლემების გააზრება და გადაჭრის გზებზე დაფიქრება იყო ამ ეტაპზე ესა მნიშვნელოვანი. შემდეგ მესამე ნაბიჯი, ეს უკვე იყო, აქ უკვე აქცენტს აკეთებენ არამატერიალურ კულტურულ მემკვიდრეობაზე. მოსწავლეები ისევ ახარისხებენ T-დიაგრამით ინფორმაციას, გამოყოფენ მატერიალურ და არამატერიალურ ძეგლებს საქართველოდან შესულს იუნესკოს სიაში და ვიდეოფილმის გაანალიზების შედეგად ხსნიან, რა მნიშვნელობა აქვს არამატერიალურ კულტურულ მემკვიდრეობის დაცვას და ამ საქმეში იუნესკოს როლს. აი აქ ნახეთ ვიდეოფილმი „ქართული კულტურა და იუნესკო“, რომელიც მითითებული მაქვს. ამ შესწავლელ და გაანალიზებულ მასალაზე დაყრდნობით მოსწავლეები უკვე ქმნიან პროდუქტს, ანუ პოსტერს. ესენი არის უკვე მოსწავლეთა ნამუშევრები, შექმნილი პროდუქტები. ხედავთ თქვენ აქ კარგად წარმოაჩინეს მოსწავლეებმა, როგორც მატერიალური, ისე არამატერიალური ძეგლები შეარჩიეს თვითონ, არამატერიალურიდან მაგალითად ტრადიციული აჭარული ნაქარგობა, ის რა ქვია, ქართული ცეკვის ეროვნული ცეკვის წარდგენა, ვეფხისტყაოსნის ეპირად ცოდნის ტრადიცია, მატერიალურიდან აიღეს ნიკორწმინდის ტაძარი, აიღეს უფლის ციხე, აიღეს მაგალითად ის წარმოაჩინეს საკუთარი სოფლის რუისის ფერისცვალების ტაძარი, რომელიც ჩათვალეს, რომ იმსახურებდა ყოფნას იუნესკოს მსოფლიო კულტურულ მემკვიდრეობის სიაში და დაასაბუთეს აგერ ელექტრონულად შექმნეს. გადავიდეთ შესწავლილ, ხო, როგორც გადავიდეთ შეფასებაზე. სწავლასწავლების პროცესის ერთ-ერთი მნიშვნელოვანი ნაწილია შეფასება. შეფასება არის საგნის მოვლენის ან პროცესის შესაბამისობის განსაზღვრა წინასწარ დადგენილ კრიტერიუმებთან. შეფასების საშუალებით დგინდება მიღწევის შესაბამისობა სტანდარტით განსაზღვრულ
მოთხოვნებთან მოსწავლის წინსვლაზე ორიენტირებული კი მაინც განმავითარებელი შეფასებაა და სოლო ტაქსონომიის მიხედვით შექმნილი შეფასების კრიტერიუმები და თვითონ დონეზე თვითო მოსწავლის მაგალითზე წარმოგიდგეთ. აბსტრაქტულ დონეზე აქ მოცემული მაქვს შეფასების კრიტერიუმები და მოსწავლის შეფასებას წაგიკითხავთ. მოსწავლემ კარგად აღიქვა და გაიაზრა დავალების პირობა, გაითვალისწინა ის პირობები, რაც შეფასების კრიტერიუმებში იყო მოცემული, პოსტერი ეყრდნობა გაკვეთილზე T-დიაგრამით დახარისხებულ ინფორმაციას და კულტურის კრიტერიუმის მეოთხე კრიტერიუმით შეარჩია მშობლიური სოფლის კულტურის ძეგლი, რუისის ფერისცვალების ტაძარი. მას პოსტერზე ასევე შერჩეული აქვს ბუნებრივი კრიტერიუმით სათაფლიის ბუნებრივი გამოქვაბული სათაფლიის მღვიმე, როგორც ბუნების საოცარი ქმნილება. მოსწავლის პრეზენტაცია იყო საინტერესო, ნათელი და მარტივად აღქმატი. აღნიშნულმა დავალებამ მოსწავლეს განუვითარა ინფორმაციის დახარისხების, ახლის ძიების და შემოქმედებითი უნარები. შემდეგი გვაქვს მიმართებითი დონე. მოსწავლის მიმართებით დონეზე მოსწავლის მიერ შექმნილი პოსტერი გადმოსცემს მთავარ საკითხს. ამ პოსტერზეა საუბარი. ეხლა როგორც გითხარით, ელექტრონულად შექმნა მოსწავლემ საკუთარ ტაძარზე პოსტერი. მოსწავლის მიერ შექმნილი პოსტერი გადმოსცემს მთავარ საკითხს, წარმოადგენს ასევე მშობლიური სოფლის ტაძარს და აღწერს ამ ტაძრის მთავარ პრიორიტეტებს და ასაბუთებს, რატომ უნდა იყოს ტაძარი მსოფლიო მემკვიდრეობის ნუსხაში. პოსტერი არის ელექტრონული ფორმატით შექმნილი, რაც მის ტექნოლოგიური უნარების განვითარებაზე მეტყველებს. ასევე მას უვითარდება ანალიზის, კრიტიკული აზროვნების უნარი. რეკომენდაციის სახით ვაძლევ, რომ მას შეუძლია პოსტერზე სამომავლოდ უკვე კარგად იმუშაოს და შექმნას უფრო მეტი ინფორმაციით. მულტისტრუქტურულ დონეზე მოსწავლის ნაშრომი ცალცალკე აქვს მოსწავლის ნაშრომში ცალცალკე აქვს წარმოდგენილი თითოეულ ძეგლზე და იუნესკოს ორგანიზაციაზე ინფორმაცია, სადაც ჩანს, რომ მოსწავლეს გააზრებული აქვს იუნესკოს როლი ქვეყნის კულტურული და ბუნებრივი მემკვიდრეობის შენარჩუნება, დაცვის და განვითარების საქმეში. საინტერესოდ აქვს შერჩეული არამატერიალური კულტურული მემკვიდრეობის ნუსხაში ვეფხისტყაოსნის ზეპირად გადმოცემის ტრადიცია, თუმცა რეკომენდაციას ვაძლევ, რომ სამომავლოდ მისი პოსტერი იყოს უფრო ინფორმაციული, მეტი ვიზუალიზაციით და გაფორმებით. და უნისტრუქტურულ დონეზე მოსწავლის ნაშრომი მოიცავს ძირითად ინფორმაციას ორგანიზაციის და შერჩეული ძეგლის შესახებ. მოკლედ, არ არის არგუმენტირებული, უჭირს კავშირების დადგენა, არ არის საინტერესო და მიმზიდველი ვიზუალურად. მოსწავლემ უნდა იმუშაოს ტექსტიდან ინფორმაციის ამოცნობაზე, მთავარი საკითხების გააზრებაზე, რათა შესძლოს პოსტერის მარტივი ფორმით შექმნა და გაფორმება. ახლა შეჯამების სახით ვიტყოდი, რომ მოსწავლეები მუშაობდნენ ხალისით, მოტივაციით. მუშაობის პროცესში მათ პროდუქტის შექმნის პერიოდში განივითარეს საკუთარი უნარები: ცოდნის მოპოვების, დახარისხების, შედარების, შეფასების, კრიტიკული აზროვნების და ახლის ძიების, საინფორმაციო ტექნოლოგიებთან მუშაობის. მათ ჩამოუყალიბდათ და მეც მათთან ერთად ჩამოგვიყალიბდა პოზიტიური განწყობა კომპლექსური დავალების მიმართ. და ამან განაპირობა სწორედ, რომ ჩვენ სასწავლო წლის განმავლობაში სახელმძღვანელოდან რამდენიმე კომპლექსური დავალება შევასრულეთ. ესენი იყო მწვანე წიგნი, კავკასიონი, მთის კონვენცია და აფხაზეთი, რამაც მოსწავლეებში სწავლის მოტივაციის გაძლიერებას და შემოქმედებითი უნარების წარმოჩენას შეუწყო ხელი. პატივისცემით გეოგრაფიის მასწავლებელი ნესტან ოქროპირიძე. მადლობა ყურადღებისთვის, გისურვებთ ყველას წარმატებას.